შეთანხმების შესაბამისად ყველა მხარე მაიღო თავისი ვალდებულება. 20 მარტამდე უნდა წარედგინა ავტოტრანსპორტის ოპტიმიზაციის შედეგად გამონახული თანხების რესურსი თანხებით საგრებულოს ამის შემდგომ უნდა დაეკისებინა ეს ახალი ტარიფი ხელფასის სახით ცხოვრებისთვის და მანამდე ჩვენ ვიღებდით ვალდებულება შეგვეჩერებინა საგაფიცვო მოქმედებები. ჩვენ შევასრულეთ ჩვენი დაპირება და სხვებმა ეს დაპირება არ შეასრულეს. 4:30 უნდა ყოფილიყო საათში ანაზღაურება, რომელიც იყო ხელი მოწერილი სამხრივი. Ну да, ერთვა შეთანხმება და ჩვენ ახლა ვითხოვთ საგრებულოსგან რომ საგრებულომ გაქვს ეს პასუხი ან ბატონო გიალორიამ რომ რა მოხდა ასე რომ გავზარდეთ ჩვენ კონტროლის ჯგუფი და გავაზიათ კონტროლის ჯგუფის მუშაობა და ერთ-ერთი თავი იქნებოდა კიდე კონტროლის ჯგუფის ძლიერი მუშაობით ბრძოლების შემოსავალი გააზრდებოდა რატომაც ზოგიერთ ადამიანს შემოსავალს არ სვის მინდა გითხრათო ჩვენ ხელფასი იგივე 4 ლარი დარჩა ჩვენს ხელფასს საგრებულოს არ უდგინეს შესაბამის წინადადება და რაც შეეხება ბრძოლების შემოსავლის გაზრდა ჩვენ ეს პირობა შესულ გაქვს იმხრივ ჩვენ მართლაც გავაზრდეთ კონტროლის ჯგუფის მუშაობა და მართლაც მათი შემოსავალი გაყიდულები ბაღის მასალებს აქვს 250 ლარი და ავტობუსის ზღოლს აქვს 700 ლარი ხელფასი. ეს არნიშნავს, რომ ეს ბევრია და ეს კარგი ცხოვრებისთვის ეყოფა ადამიანებს, მაგრამ ადამიანებმა 15 წელი ისწავლეს, მიიღეს განათლება და დღეს აი ასეთი ხელფასი. ეს არის მაქსიმუმი, რასაც დღეს შეძლებს მერია საგრებულო, რომ ეს ანაზღაურება მისცეს ავტობუსის ზღოლებს. პირველად ყველას დიდი ხელფასი უნდა მიეცეს მასწავლებელს და შემდეგ ექიმს. თავისთავად ახლა ზღოლით საპატიო ის არის რა, პროფესია და არავინ არ ანდავლებს მათ პროფესიას.